ზეწოლის შედეგად დათმობილი ქონება უკანონო დაკავება და ნარკოტიკული ნივთიერებების ჩადება ბესო ხარძიანის საქმეზე გამოძიება ორი მიმართულებით მიმდინარეობს. ტბის ყოფილი ხელმძღვანელი დღეს პროკურატურაში დაკითხეს. პროკურატურაში რამდენიმე დღეში დაიკითხება შინაგან საქმეთა სამინისტროს 10 თანამშრომელი, მათ შორის სოდის ყოფილი უფროსი დევი ჭელიძე. ხარძიანი აცხადებს, რომ ზეწოლის საქმეში ჭელიძე მთავარი მოწმეა. გამოძიება ორი მიმართულებით მიმდინარეობს. ეს არის ციხეში წამების შედეგად, როგორ დავკარგე საკუთრება. ეს არის ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი, უფრო და პირველი ნაწილი ის, რომ უსამართლოდ როგორ დამეჭიდეს, ნარკოტიკული საშუალებები როგორ ჩამიდეს, სოდის ქალაქის სოდის თანამშრომლების დაკითხვა დაიწყება ალბათ ამ კვირაში. და მე ყოფილი ვარ, ინტენსიურად მიმდინარეობს გამოძიება. ადეიშვილის დაწყებული იყო ჩემზე, ასე ვთქვათ, ზეწოლა. შემდეგ ყველაზე საინტერესო და ქვაკუთხედია გამოძიების დევი ჭელიძე, სოდის უფროსმა უნდა დაასახელოს ის პირები, ვინც მას უბრძანა, რომ კანონოდ დავეპატიმრებია მე. მხოლოდ ორ ადამიანს, ორ თანამდებობის სახელმწიფო მოხელე შეეძლო მასზე ზეწოლა, ასე ვთქვათ, ბრძანება გაეცა. ეს არის ან ვანო მერაბიშვილი, ან დათო დათახალაია.